ჩემს უკან კიდია მთავარი პერსონაჟის კოსტიუმი, სხვადასხვა პროფესიის შაცმულობას აქვს თავისი პროტოკოლი, თავისი ეტიკეტი. ჩვენ შემთხვევაში მთავარი გმირი არის ესეთი ჩინოვნიკი, პერსონაჟი, რომელიც მუშაობს საჯარო სამსახურში და საჯარო მოხელეებს ყოველთვის აცვიათ ესეთი სადა, ლურჯი კოსტიუმები, რომ არ იყოს ძალიან გამორჩეული და ესეთი ერთფეროვანი. როდესაც შემდეგ უკვე აი ბიზნეს სექტორს აცვია უფრო თამამად და მათ კოსტიუმებში ხშირად შეიმჩნევა ხოლმე ესეთი ზოლები კოსტიუმის. ჩვენ ამიტომ ავიღეთ ეს ლურჯი ფერი და ზოლები გავაერთიანეთ და შევეცადეთ გვეჩვენებინა, როგორ შეიძლება საჯარო მოხელემ მოირგოს თავისი სკამი და სამსახური ისე, რომ ეს გახდეს მისი პირადი ბიზნესი და რომ ეს დაუშვებელია და რომ ამას ჩვენ უნდა ვუფრთხილდეთ.